პირველი ჩარტერული რეისი დუსელდორფში საქართველოს მთავრობის მიერ სუბსიდირებული ავიაბილეთებით საქართველოს მოქალაქეები გერმანიაში გაემგზავრნენ. ხნეთის გზატკეცილის რეაბილიტაცია დაიწყო, საავტომობილო მოძრაობა ორ მხრივად შეიზღუდა. მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 2-ზე, მე ვარლამ ციკლაური ვარ. თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან პირველი ჩარტერული რეისი შესრულდა, რომლითაც გერმანიის ქალაქ დიუსელდორფში საქართველოს მთავრობის მიერ სუბსიდირებული ავიაბილეთებით მოქალაქეთა ჯგუფი გაემგზავრა. ისინი საქართველოს საფეხბურთო ნაკრებს გერმანიაში სტადიონზე უგულშემატკივრებენ. ყველა სუბსიდირებული რეისი საქართველოს ეროვნული ნაკრების მატჩების განრიგზეა მორგებული. თბილისსა და ქუთაისიდან ჩარტერული რეისები დორტმუნდის, ჰამბურგის, კელნისა და დიუსელდორფის მიმართულებით შესრულდება. დაგეგმილია 17 ჩარტერული რეისის შესრულება. ძალიან მნიშვნელოვანი არის ესეთ დიდ საფეხბურთო ფორუმებზე გულშემატკივრების რაოდენობა. ძალიან კარგი ინიციატივა არის ჩარტერული რეისების დანიშნვა. მე პირადად ვსარგებლობ და მოთხოვნა ძალიან დიდი იყო. ეს გამოიწვევს იმას, რომ ნაკრებს ეყოლება უამრავი გულშემატკივარი. მე მივდივარ საგულშემატკივროდ საქართველო თურქეთის თამაშზე, რომ უგულშემატკივრო საქართველოს. აი ისეთი განწყობა მაქვს, რომ არ ვიცი, ძალიან მიხარია. ჯამში საქართველოს აეროპორტების ზედამხედველობით გაიყიდა 5300-მდე ბილეთი, ყველა საქართველოს მოქალაქემ შეიძინა და მათ ექნება შესაძლებლობა დაესწრონ ისტორიულ მატჩებს, წარმატებებს უსრულებ ქართულ ნაკრებს ევროპის ჩემპიონატზე. საქართველოს ეროვნული ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე სადებიუტო მატჩის ჩასატარებლად მზადებას განაგრძობს. გუნდმა ფელბერტის საწვრთნელ ბაზაზე მორიგი ვარჯიში გამართა, რომელშიც 25 ფეხბურთელი მონაწილეობდა. კვლავ ინდივიდუალურად ემზადება ოთარკი ტეიშვილი, თუმცა არის პოზიტიური სიახლეც გუნდს გიორგი ჩაკვეტაძე დაუბრუნდა, რომელიც მცირე ტრავმის გამო დაასვენეს. დღეს საქართველოს ნაკრების ვარჯიში დახურული იქნება. 17 ივნისს კი გუნდი დორტმუნდში საქართველო თურქეთის მატჩის მასპინძელ სტადიონზე ივარჯიშებს. ემზადებით მაქსიმალურად, ჯერ უფრო კონცენტრირება გვაქვს ჩვენ თავზე, საკუთარ თამაშზე. ევროპის ჩემპიონატზე რო გადიხარ, პირველი ფსიქოლოგიური მზადებაა, ანუ როგორ იქნები მზადებული. და ჩემი აზრით ამ ყველაფრისთვის ჩვენ მზად ვართ. სასიამოვნო იყო, როცა შენი ქვეყნიდან გერმანიაში ამდენი გულშემატკივარი მოდის შენი ვარჯიშის დასასწრებად და ასე ვთქვათ, გვერდში გიდგას, როგორც თამაშზე იქნება. პრემიერ-მინისტრი ირაკლი გობახიძის ხელმძღვანელობით მთავრობის ადმინისტრაციაში ეკონომიკური საბჭოს სხდომა გაიმართა. საბჭოს წევრებმა ეკონომიკური ზრდის მიმართულებით არსებულ პოზიტიურ ტენდენციებზე ისაუბრეს და აღნიშნეს, რომ კონიურული მაკროეკონომიკური პოლიტიკის შედეგად საქართველოს ეკონომიკა მდგრადობას ინარჩუნებს. ყურადღება გამახვილდა მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებზე, მათ შორის ტრანსპორტისა და ლოგისტიკური მიმართულებით. განიხილეს მსხვილი საინვესტიციო პროექტებით ინვესტორების დაინტერესება. საბჭოს წევრებმა ასევე იმშელეს მთავრობის ახალ ინიციატივებთან დაკავშირებით. ხნეთის გზატკეცილის რეაბილიტაცია დაიწყო, საავტომობილო მოძრაობა ორ მხრივად შეიზღუდა, გადაადგილების ნებართვა კი გაიცემა მხოლოდ რეაბილიტაციის არეალში მცხოვრები ადგილობრივი მოსახლეობისათვის, რომელთაც სპეციალური საშვები გადაეცემათ. სარეაბილიტაციო სამუშაოებს გაეცნო დედაქალაქის მერი ნინი მაისურაძე, გვერდდება პირდაპირ ეთერში. დედაქალაქის მასშტაბით ინფრასტრუქტურული პროექტები გრძელდება. დღეს ერთ-ერთ ასეთ მნიშვნელოვან პროექტს გაეცნო დედაქალაქის მერი. ამ ტერიტორიაზე, წყლის გზატკეცილზე, სრულად გამოიცვლება ამორტიზირებული მიწისქვეშა კომუნიკაციები, ასევე განახლდება, დამონტაჟდება ახალი განათების ბოძები, მოეწყობა ტროტუარები, რომლებიც ამ დრომდე ამ ტერიტორიაზე წარმოადგენდა პრობლემას, ასევე აქ შეემატება გამწვანებული ზონები ამ სივრცეს და დაიგება გზის ახალი ასფალტის საფარი. სარეაბილიტაციო სამუშაოები ნებრივი არის გზის ამსავალ ნაწილზე გამოიწვევს გარკვეულ შეზღუდვებს, კერძოდ კი წყნეთის გზატკეცილის 6 ნომრიდან ახალ ხიდამდე. გადაადგილება იქნება ორმხრივად შეზღუდული, თუმცა იმისათვის, რომ ეს შეზღუდვა მინიმალურ დროში დასრულდეს, შესაბამისი ჯგუფები 24-საათიან რეჟიმში სრული დატვირთვით იმუშავებენ. გამონაკლისის სახით საავტომობილო მოძრაობას და გადაადგილებას ამ ტერიტორიაზე შეძლებს მხოლოდ აქ მცხოვრები მოსახლეობა, რომლებსაც გაიცემა სპეციალური საშვები. მოქალაქეებმა საშვების მისაღებად ბაკის რაიონის გამგეობას
უნდა მიაკითხონ. ინფრასტრუქტურული პროექტის შესახებ დეტალურად ისაუბრა დედაქალაქის მერმა. ყოველთვის პრობლემა იყო მიწისქვეშა კომუნიკაცია, GVP-ის ქსელები, ასევე პრობლემას წარმოადგენდა ის, რომ ტროტუარები არ არსებობდა, საპარკინგო სივრცეები ძალიან ქაოტურად იყო ეს ყველაფერი და გვინდა რომ მოვაწესრიგოთ. პირველი რაც კეთდება, ეს არის კომუნიკაციების სრულად შეცვლა, განახლება, ასევე საგზაო ინფრასტრუქტურა შემოვა, შემდეგ სამუშაოების თვალსაზრისით ავტობუსები ფიზიკურად ვერ ივლის აღნიშნულ მონაკვეთზე, იმიტომ ხედავთ თქვენ რა მასშტაბის სამუშაოები მიდის, უბრალოდ სივრცე არ არსებობს იმისთვის, რომ ავტობუსმა გაიაროს და პირველი რიგში უსაფრთხოება არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი. რაც შეეხება ტაქსების შეშვებას აღნიშნულ ლოკაციაზე, ეს უკვე დაშვებული არის. გარდა ამისა, 5000-მდე საშვი, ვისაც ავტომობილი ყავს, სარეაბილიტაციო მონაკვეთი არის ახალი საავტომობილო ხიდიდან ბაგების კონძულებამდე მონაკვეთი, ეს არის 1300 მეტრის სიგრძის მონაკვეთი. სრულ რეაბილიტაციას ჩავატარებთ ამ მონაკვეთში, რაც ნიშნავს, რომ სრულად შეიცვლება მიწისქვეშა კომუნიკაციები, ეს არის წყლის და წყალარინების მილები, გაზმომარაგების მილები. ბიუჯეტი გამოყოფილია პროექტის 7.5 მილიონი და ოქტომბრის თვეში სრულად დავასრულოთ სამუშაოებს. წყლეთის გზატკეცილის სარეაბილიტაციო სამუშაოები 15 ივნისს დაიწყო და ოქტომბრის დასაწყისში დასრულდება. პროექტის ღირებულება 7 მილიონ ლარს აღემატება. მადლობა, პირდაპირ ეთერში ნინი მაისურაძე საუბრობდა. თბილისის მერი კახაკალაძე შარლ მიშელის განცხადებას გამოიხმაურა, რომლითაც საქართველოს ხელისუფლებას ევროპულ გზაზე სვლის გაგრძელება მოუწოდა. კახაკალაძის განმარტებით, საქართველოს კურსი ევროპულია და ამ გზაზე მიღწეული წარმატებები ქართული ხალხისა და ქართული ოცნების ერთობლივი დამსახურებაა. საქართველოს კურსი, ეს არის ევროპული მომავალი და თუ კი რაიმე წარმატებას მიაღწია ჩვენმა ქვეყანამ ამ გზაზე, ეს არის ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველოს დამსახურება ჩვენი ქვეყნის მოსახლეობასთან ერთად. ეს მიზანმიმართული სპეკულაციები და განცხადებები არის სიცრუე და იმ ბინძური კამპანიის ნაწილი, რომელიც გამჭვირვალობის კანონთან დაკავშირებით იყო მთელი თვეების განმავლობაში. სამწუხაროდ იყო სიცრუის კამპანია, ისევე როგორც სააკაშვილთან დაკავშირებით. სააკაშვილზე გახსოვთ ხო, როგორ გვეუბნებოდნენ ყოველ დღე, მე მგონი ერთ 10-ჯერ კვდებოდა. და ვინ არ იყო ჩართული აღნიშნულ კამპანიაში. რა მახსოვს ახლა გვარები, ეს თქვენ შეგიძლიათ მოიძიოთ კონკრეტული ლიდერები, ვინც ამ სამარცხენო განცხადებებს აკეთებდნენ და პირდაპირ ტოლობის ნიშანს ვალდნენ სააკაშვილის განთავისუფლებასა და კანდიდატის სტატუსს შორის. და სამწუხაროდ დღესაც გრძელდება ეს ზეწოლა, თუმცა მიუხედავად ამ ყველაფრისა, საქართველოში შენარჩუნებული იქნება მშვიდობა, ვერავინ ვერ შეძლებს იმას, რომ საქართველოს გაიზიაროს უკრაინის ბედი. კახაკალაძის განცხადებით, სალომე ზურაბიშვილის განკარგულებაში უამრავი ადამიანია გამოტოვებული, მისი თქმით ეროვნული ნაკრების გადასაწყვეტია რამდენად უღირთ ასეთი ორდენები. როგორც კალაძემ განმარტა, სიაში არ არიან ის ადამიანები, ვინც იბრძოდა გამარჯვებისათვის. რამდენი ხანია პრემიერმა, პარლამენტის თავმჯდომარემ, ჩვენი წარმატებული ფეხბურთელები მთლიანად გუნდი წარადგინა ღირსების ორდენზე და ამდენი ხანი ხმა არ მოუღია არავის. მას შემდეგ, რაც მე გავაკეთე განცხადება და ვთქვი, რომ ამდენი ხნის განმავლობაში სამწუხაროა, რომ პრეზიდენტი არ აჯილდოვებს ჩვენს სპორტსმენებს, ამის მერე უკვე გამოვიდნენ და თქვენს, რომ ესო ჩვენო კაცო მაისის თვეში გამოესულ, უბრალოდ ხო, არ საუბრობდით ამაზეო. Ну, წარმოუდგენელია და ის განკარგულება, რომელიც არის გამოცემული, უამრავი ადამიანი არის გამოტოვებული და ну, არ ვიცი, ხა ეს გადასაწყვეტი არის ეროვნული ნაკრების, რამდენად უღირთ ასეთი ორდენები, რომ თავიანთი კოლეგები და ადამიანები, ვინც მათთან ერთად იბრძოდა, წვლილი აქვს შეტანილი ამ გამარჯვებაში, ეს ადამიანები გამოტოვა და დანარჩენებს მიცა. წარმოუდგენელი. ერთ დღეში შეცვლილი პოზიცია მომღერალმა სალომე გორგოდაშვილმა, იგივე სალიომ, მთავრობის მიერ გერმანიაში დაგეგმილ ღონისძიებაში მონაწილეობაზე უარი თქვა, თუმცა მეორე დღეს ბათუმში აჭარის მთავრობის მიერ ორგანიზებულ კონცერტზე ბენდთან ერთად იმღერა. ქრონიკა დაინტერესდა მომღერლის და ბენდის განცხადებასთან დაკავშირებით, რომელიც მათ ერთ-ერთ მედიასთან გააკეთეს. განცხადების მიხედვით, ბენდი არ გაიზიარებს იმ სცენას, სადაც ქართული ოცნება. ამის მიუხედავად, ბათუმში მთავრობის მიერ დაფინანსებულ კონცერტზე გამოჩნდნენ. სალომე კორკოტაშვილმა ჟურნალისტებთან განმარტების გაკეთება არისურვა, სიმღერის დასრულებამდე სცენიდან გადახტა და გაიქცა. პირდა გამფარაკების მართლა გაწუწული ვარ, რომ დაწავიდე გამოვისულა სხვა დროში. სხვა დროში. კაი ხო ვერ შემთხა. შეხო განაცხადე, რომ არ იმღერებდი ქართული ოცნების წევრებთან ერთად. გამოვხდები. რამე შეიძლება? არ არის თავრობის ფული. აბა ვისია?
ხალხის. ქართული ოცნება არ არის ხელისუფლება? მე რა შუაში არის ეს სცენაზე ყობაქიძესთან ერთად გგობასთან. რასაც მეუბნები რომ ქართული ოცნების ფული არისო, არ არის ქართული ოცნების ფული, დამთავრდა მაგას. ორგანიზება ხო არის? მნიშვნელობა აქვს სანდრო მაგას. ავრობამ ორგანიზება გაუწი ამ კონს. ამანები აღარ გელაპარაკებს ამანები ხო? კარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე იური ნოზაძე და პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე გელა სამხარაული ხორბლის სასელექციო სადემონსტრაციო ღია კარის დღეს დაესწრნენ ღონისძიების ფარგლებში მიწვეული სტუმრები ხორბლის მოვლა მოყვანის ახალ ტექნოლოგიებს არსებულ გამოწვევებსა და მიმდინარე სამუშაოებს გაეცნენ. ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი ჯიშების მოძიება და მისი წარმოება. რასაც უკვე წლებია კომპანია ლომთაგორა საკმაოდ წარმატებულად ახორციელებს ვთქვათ დონორი ორგანიზაციების დახმარებით, სახელმწიფოს დახმარებით, ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობენ გარემოსდაცვა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს უკვლევით ცენტრთან. ჩვენ რა თქმა უნდა ამ მიმართულებით არა მარტო ლომთაგორასთან, ყველა ვინც არის სელექციით დაკავებული მეურნეობები, მათ უჭერდით მხარს და მომავალში რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტად ძლიერად დაუჭერდით მხარს. აქ არის შემორჩენილი საკოლექციო მასალები, ნაკვეთები და ყოველწლიურად მიმდინარეობს ახალი გენეტიკური მასალის შექმნა, შემდგომში უკვე გასავრცელებლად ღია კარის დღეზე. ტრადიციულად აქ იკრიფებიან ჩვენი ქვეყნიდან სხვადასხვა კუთხეებიდან ფერმერები, მემარცხლეები და ეცნობიან სიახლეებს. სააგენტო როიტერსისთვის მშვიდობის გლობალური სამიტის დასკვნითი დეკლარაციის შინაარსი გახდა ცნობილი გავრცელებული ინფორმაციით. დეკლარაციაში მხარდაჭერილია ზაპოროჟიის ატომური ელექტროსადგურის უკრაინის კონტროლ ქვეშ დაბრუნება და საზღვაო პორტებზე უსაფრთხო წვდომის აღდგენა, ასევე უკრაინასა და რუსეთს შორის ყვების გაცვლა და დეპორტირებული ბავშვების დაბრუნება. გლობალური მშვიდობის სამიტი შვეიცარიაში გუშინ დაიწყო და დღეს დასრულდება. სამიტში მონაწილეობას მსოფლიოს 101 ქვეყანა და საერთაშორისო ორგანიზაცია იღებს. დონალდ ტრამპი პირობას იძლევა, რომ არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში უკრაინისათვის მრავალ მილიარდიანი დახმარების გამოყოფის საქმეებს გამოიძიებს. ამის შესახებ მან ამომრჩევლებთან შეხვედრისას განაცხადა. უკრაინის პრეზიდენტ ტრამპმა კარგი ვაჭარი უწოდა, რომელიც ვაშინგტონში ვიზიტების შემდეგ კიევში მილიარდებით ბრუნდება. I think Zelensky is maybe the იმ პოლიტიკოსებს შორის, რომელთაც ოდესმე უცხოურია, ზელენსკი შესაძლოა საუკეთესო ვაჭარი იყოს. ყოველჯერზე როდესაც ის ჩვენ ქვეყანაში ჩამოდის, უკან 60 მილიარდი დოლარით ბრუნდება. სახში მიდის და აცხადებს, რომ კიდევ 60 მილიარდი ჭირდება და ეს არასდროს სრულდება. მე ამ საკითხს პირველ რიგში მოვაგვარებ, როცა თეთრ სახლში არჩეულ პრეზიდენტად შევალ. თელავივში მრავალ ათასიანი საპროტესტო აქცია გამართა. მსვლელობაში მონაწილეობა ჰამასის ტყვეობაში მყოფი მძევლების ოჯახის წევრებმაც მიიღეს. მათ ღაზის სექტორში ცეცხლის დაუკოვნებლივ შეწყვეტა და მძევლების გათავისუფლება მოითხოვეს. აქციის მონაწილეებმა თანაგრძნობა გუშინ რაფაჰში დაღუპული სამხედრო მოსამსახურების ოჯახებსაც გამოუცხადეს. პოლიციამ საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევის ბრალდებით 10-ზე მეტი დემონსტრანტი დააკავა. პარიზსა და საფრანგეთის დიდ ქალაქებში ულტრა მემარჯვენე ძალების საწინააღმდეგო აქციები გაიმართა. პოლიციის ცნობით პარიზში აქციაზე 75,000-მდე ადამიანი გამოვიდა. ქვეყნის მასშტაბით კი საპროტესტო მსვლელობებში 250,000-მდე ადამიანი იღებდა მონაწილეობას. მათ შორის იყვნენ ანტირასისტული ჯგუფები, პროფკავშირული გაერთიანებები და მემარცხენე ალიანსის ლიდერები. პარიზში აქცია პოლიციასთან შეტაკებებში რამდენჯერმე გადაიზარდა. სამართალდამცველებმა რამდენიმე აქტივისტი დააკავეს. ფრანსუა ულანდმა პოლიტიკაში დაბრუნება დაანონსა. საფრანგეთის ყოფილმა პრეზიდენტმა ჟურნალისტებს განუცხადა, რომ ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას. ოლანდის თქმით, საპარლამენტო მანდატის მოსაპოვებლად ის სახალხო ფრონტის სიით სამხრეთ-დასავლეთ კორეზის ოლქში იბრძოლებს. ოლანდი საფრანგეთის პრეზიდენტის პოსტს 2012-17 წლებში იკავებდა. Pour vous annoncer ma candidature. როსტოვის ოლქის წინასარი დაკავების იზოლატორში ბრალდებულებმა ორი თანამშრომელი მძევლად აიყვანეს. ადგილზე ძალოვანი სტრუქტურებისა და პროკურატურის წარმომადგენლები იყვნენ მობილიზებულნი და მძევლების გასათავისუფლებლად მოლაპარაკებებს აწარმოებდნენ. მოგვიანებით ციხეში სპეცოპერაცია ჩატარდა. რუსეთის სამთავრობო მედიის ცნობით პატიმრები, რომლებსაც მძევლები ჰყავდათ აყვანილი, ლიკვიდირებულები არიან. მძევლები ოპერაციისას არ დაშავებულან.
Michigan-ში სროლის შედეგად 9 ადამიანი დაშავდა. ინციდენტი აკვაპარკის ტერიტორიაზე მოხდა. დაშავებულთა შორის ორი ბავშვია. პოლიციამ თავდამსხმელი მოგვიანებით საკუთარ სახლში გარდაცვლილი იპოვა. მან სავარაუდოდ თავი მოიკლა. Полиция დანაშაულის მოტივის დადგენას ცდილობს. Შვედეთმა სამუდამო პატიმრობა მისჯილი ირანელი ჰამიდ ნური ირანში დაკავებულ შვედეთის ორ მოქალაქეზე გაცვალა. ორივე მათგანი ხამით შვედეთში დაბრუნდა. ირანელი ჰამიდ ნური სასჯელს კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულის ბრალდებით იხდიდა. Მექაში სიცხისაგან 6 მომლოცველი დაიღუპა, ყველა მათგანი იორდანიის მოქალაქეა. მუსლიმთა წმინდა ადგილის მომლოცველებმა ჰაჯის ყოველწლიური პილიგრიმობას ესწრებოდნენ. ტრადიციულ რიტუალში მონაწილეობის მისაღებად მექაში 1.8 მილიონამდე ადამიანია ჩასული. ლევილის ისტორიულ მამულში ქართული ფესტივალი კვლავ საზეიმოდ აღინიშნება. სტუმრები ლევილის მამულში შეხვდნენ ცნობილ ქართველ მოჭიდავეებს. მამულში თბილისის მოზარდ მაყურებელთა თეატრმა წარმოადგინა უილიამ შექსპირის ოტელო. შეხვედრა გაიმართა ლიტერატურული პრემია მუზის ლაურეატ ნინო ხოფერიასთან, რომელმაც საზოგადოებას თავისი შემოქმედება გააცნო. ასევე გაიმართა კონცერტი საქართველოს საუტბარო სკოლების მოსწავლეთა მონაწილეობით. საზოგადოების წინაშე წარდგა ანსამბლი ქართული ხმებით. ლევილში პირველად იასპარეზეს ქართველმა მოჭიდავეებმა. ეს არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ აქ ადგილობრივ ემიგრანტებს ძალიან მოეწონათ, ისევ გაიხსენეს ეს ტრადიციები, რასაც ქართული ჭიდაობა განასახიერებს. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მომავალში კვლავ გაგრძელდება ახალგაზრდა ქართველი მოჭიდავეების ჩამოსვლა, მათი შეხვედრა ადგილობრივ ემიგრანტებთან და უფრო წინ წავა ქართული ემიგრაციაში, ქართული ტრადიციები და ჭიდაობა. ბავშვებმა გამართეს კონცერტი, ვფიქრობ ძალიან მოეწონა ფრანგმაყურებელს და არა მარტო ფრანგმაყურებელს. აღსანიშნავია, რომ ჩვენ გვაქვს 10 წლის იუბილე და აი ამ იუბილის ფარგლებში მოგვეცა შესაძლებლობა, რომ პირველად გავსულიყავით ქვეყნის საზღვრებს გარეთ. ისეთი ემოციური ბმა არის ყველაფერთან ერთად და ეს ჩვენი საოცარი ანსამბლები, სპორტსმენები, ვინც გვახვევიან თავს, რომ აი ამ ფორმატში შემოვიდა კოტე მარჯანიშვილისა და პეტრე ოცხელის ხსოვნისადმი მიძღვნილი სპექტაკლი ოტელო. ამ საშუალებისთვის ძალიან დიდი მადლობა ამ ფესტივალის ორგანიზატორს, ჩვენს კულტურის სამინისტროს. ბიძინა კვერნაძის სახელობის საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი გაიხსნა. ფესტივალის საზეიმო გახსნაზე წარმოდგენილი იყო ლუიჯი კერუბინის ოპერა მედეა. სიმბოლურია, რომ ბათუმში საზღვაო ქალაქში გაცოცხლდა არგონავტების მითი. ბიძინა კვერნაძის სახელობის ფესტივალი წელს საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს, აჭარის კულტურის სამინისტროსა და ბათუმის მერიის მხარდაჭერით იმართება. სპეციალურად ჩამოვიდა იანო ალიბეგაშვილი სოფლის წამყვანის სოპრანო თავის კოლეგებთან ერთად. გასაკვირველია, ძალიან დიდ ძალისხმევას მოითხოვს, რომ ოპერა შედგეს და მით უმეტეს, როდესაც ეს არის პირველი შესრულება საპრემიერო. ფანტასტიური საღამო შედგა. ფესტივალმა მოგცა შესაძლებლობა, რომ მედია საქართველოში დაგვედგა. ჩემი აზრით, ეს კოლაბორაცია საქართველოსა და ჩემს ოპერა ბერგენ შორის ძალიან წარმატებულია. დიდი სიამოვნება იყო ასეთ ლამაზ თეატრში მონაწილეობის მიღება და ამ ოპერის შესრულება სწორედ იმ მხარეში, სადაც ეს ამბავი წარმოიშვა. ძალიან მომეწონა დამსრე საზოგადოება და რა თქმა უნდა გუნდური შემადგენლობა. ზაფხული იწყება აქ ბათუმში. ზაფხულის ფესტივალი მიმდინარეობს ამბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე. იმართება კონცერტები და გასართობი ღონისძიებები. მოწყობილია ღია კაფეები, ბაზრობები, სადაც მეწარმეები მისულ სტუმრებს საკუთარ პროდუქციას სთავაზობენ. ღონისძიებების მასპინძელი აჭარის ტურიზმის დეპარტამენტია. ეს ამაუნა და ვითომაც მგზავრებს უცხი ყველაზე მეტად. ძალიან ბედნიერი
ბედნიერი ვარ რომ სეზონი გავხსნით ბათუმში და ჩვენ გვქნა ბედნიერება წელს რომ მოვილიყავით ბათუმელებთან ერთად. მადლობა ყველა ვინც მოვიდა და იყო მართლა საოცარი კონცერტი და საოცარი საღამო. აჭარაში ზაფხულის სეზონი ოფიციალურად დღეს გაიხსნა. ფესტივალი ზაფხული იწყება აქ. ძალიან საინტერესო პროგრამა ჰქონდა მთელი დღის განმავლობაში. მიუხედავად წვიმისა, პროგრამა არ შეცვლილა. ხალხი ძალიან ხალხმა ისიამოვნა და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი იყო ის, რომ დაგეგმილი იყო სხვადასხვა აქტივობა, როგორც ბავშვებისთვის, ასევე უფროსებისთვის. ქუთაისში კი გემოფესტი გრძელდება. ფესტივალში 22 კვების ობიექტი მონაწილეობს. წარმოდგენილია იმერული სამზარეულოს თანამედროვე ვერსიები. ვერიკო ანჯაფარიძის სკვერის მიმდებარე ღვინის დეგუსტაცია, ადგილობრივი მეწარმეების პროდუქციის გამოფენა, გაყიდვა მიმდინარეობს. დეტალებით ხათუნა მაისურაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. ბაკო, შეგვიძლია ვთქვათ, რომ გემოების ნამდვილი ზეიმი გვაქვს. ქუთაისში უკვე მეორე დღეა, რაც გემოფესტი მიმდინარეობს. ვერიკო ანჯაფარიძის სკვერის მიმდებარე ტერიტორიაზე აქ მოსულ სტუმრებს ხვდებათ, როგორც ტრადიციული იმერული, ასევე იშვიათი და მივიწყებული რეცეპტების გათანამედროვებული ვერსია. საკმაოდ წარმატებით ჩაიარა გუშინდელმა დღემ, როგორც ორგანიზატორები ამბობენ. წინაწელთან შედარებით წელს გაცილებით მეტი ადგილობრივი და ასევე საერთაშორისო მოგზაური ესტუმრა გემოფესტს. გარდა იმისა, რომ აქ როგორც უკვე აღნიშნე ნამდვილი გემოების ზეიმი არის, ასევე მიმდებარე ტერიტორიაზე წარმოდგენილი არის ღვინოები, რომლის დაგემონების საშუალება აქვს ნებისმიერ მსურველს, ფოტოზონები, საბავშვო სივრცეები. მოკლედ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველაფერია იმისთვის, რომ მოხვიდეთ, უამინდობამ არ შეგაშინოთ და ძალიან დაუვიწყარი საინტერესო დრო გაატაროთ გემოფესტზე. როგორც იცით, 22 მონაწილე არის ადგილზე წარმოდგენილი, ასევე არიან მეწარმეები, მიმდინარეობს მათი პროდუქციის გამოფენა, გაყიდვა და როგორც თავად მეწარმეები ამბობენ, ძალიან კმაყოფილები არიან გუშინდელი დღით, ასევე ძალიან კარგი მოლოდინი აქვთ დღევანდელ დღეს და ამ ფესტივალის მიზანი ზოგადად სწორედ ეს არის, რომ ხელი შეუწყონ ადგილობრივ მეწარმეებს და ასევე მოხდეს ადგილობრივი გასტრონომიის პოპულარიზება. მეორედ მასპინძლობს ქუთაისი გემოფესტი და პირველმა დღემ ძალიან წარმატებით ჩაიარა. დღესაც ველოდებით სტუმრებს 3 საათიდან ვერიკო ანჯაფარიძის სკვერში, კვლავ მასპინძლებთ გემრიელი იმერული გემოებით. ამ ფესტივალის მიზანი, რა თქმა უნდა, არის ტურიზმის ხელშეწყობა, ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ადგილობრივებისთვის ხელშეწყობა, იმისთვის, რომ მათ შეძლონ სამასპინძლო ადგილების განვითარება. გემოფესტი არის ძალიან კარგი ფესტივალი, ჩემს ვაბში პრაქტიკაში მსგავსი ორგანიზებული ფესტივალი მე მართლაც არ მინახავს და მინდა ყველას დიდი მადლობა უთხრა იმისთვის, რომ ეს არის ის საშუალება და ის ცნობადობა იმ მოსახლეობასთვისაც და ყველასთვის, რომ ჩვენი პროდუქცია წარმოადგინოთ, როგორც საკვებით, ისე ღვინოებით. გემოფესტი ქუთაისში წელს მეორედ ტარდება, ცუ ცოტა ხანში, ზუსტად 3 საათზე გაიხსნება ოფიციალურად ფესტივალი და საღამოს გალა კონცერტზე გაგა ფრანის კონცერტით დასრულდება. მადლობა პირდაპირ ეთერში ხათუნა მაისურაძე საუბრობდა. რაჭა ალეჩხუმსა და ქვემო სვანეთში ერთი წლის წინ დაარსებული რაგბის კლუბ ამარანტების მასპინძლობით ონში ბავშვთა პირველი სარაგბო ფესტივალი გაიმართა, რომელშიც 2013-14 წლებში დაბადებული ბავშვების 16 გუნდი მონაწილეობდა. ფესტივალი საქართველოს მთავრობის მხარის ადმინისტრაციისა და საქართველოს რაგბის კავშირის პატრონობით ჩატარდა. მორეგის საზეიმო სარაგბო დღე ამჯერად ონში და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ამარანტების ინიციატივით ხდება ეს ყველაფერი, რაგბის კავშირის პარტნიორობით დასაყრდენია და საბოლოო ჯამში ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ჩაეყარა საფუძველი. მსგავსი სახის ფესტივალები, ღონისძიებები, რა თქმა უნდა, ხელშეუწყობს მოზართაობაში, ახალგაზრდა თაობაში ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას და სპორტის აღნიშნული სახეობის პოპულარიზაციას. და ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის და ჩვენი მომავალი თაობისათვის. კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით რიყის პარკში საქართველოს უძლიერეს მამაკაცთა და მთიელთა ფედერაციის ორგანიზებით საქართველოს ჩემპიონატი ჩატარდა. შეჯიბრებაში მონაწილეობა მიიღო 40-მდე სპორტსმენმა. გამარჯვებულებს სპეციალური პრიზები გადაეცა. ეს ჩემთვის პირველი გამარჯვება იყო ღია ასაკობრივ კატეგორიაში. წინგველი მსოფლიო ჩემპიონატი მადრიდში, რისთვისაც უფრო მეტი შემართებით მომემზადებით მთელი გუნდი.
რომ საქართველოს ჩამოუტანოთ რაც შეიძლება მეტი და მაღალი სინჯის მედლები. ასეთი იყო ახალი ამბები 2-ზე. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ გაეცნოთ იმედი ნიუს წერტილი G-ზე. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 5 საათზე დაბრუნდება. დროებით.